გამარჯობა, მე ვარ ლიკუნა, მოდი სტილის და ბიუტი ინფლუენსერი და კონტენტ კრიეტორი. ვიმყოფები ფაბერის ოფისში და წარმოგიდგენთ ჩელენჯს მოდელებთან ერთად. ეს მე შევარჩევ ხუთ სხვადასხვა ლუქს. ფაბერის კონსერვენში როგორც ხედავთ ძალიან ბევრი ბრენდი არის წარმოდგენილი და ძალიან დიდი არჩევანი არის და მოდი დავიწყოთ. Первое это бизнес-шехвотра. Бизнес-шехвотра фэшн коллаборациязе. Первое рикше албат аварчев ра мэ садас, маграм исец ро танавац гансхвабули элементებიც кондес шереули. Да моди нахот ра შეიძლება. Тетри перангит შეიძლება. Заалмази аре. Моди ам шевлос вот нахот. Заалмази. Ну гори моухтеба ერთმანეთს. მაგრამ რაღაცა უფრო განსხვავებული მინდა ოდნავ და გადავხედავ კიდე რა ვარიანტები გვაქვს. კაბა ამას ხავ ორივეს მოვიტომებ და რომელიც ამბიძანება მაგას დავიტოვებ. ეს არის ჩემი ლუქი. ძალიან მომწონს, მაგრამ სრულყოფილი რო იყოს ლუქი, აუცილებელია რომ აქსესუარები შევარჩიო. Моди авиреб чантас патекаменетас шави гони ძალიან кай არის ხო ძალიან მეტია და ვფიქრობ რომ სათვალეს ავიღო და მათ ამას გავიკეთებ მგონია რომ ძალიან შეკრავს ლუქს შემდეგ არის ჩემი მეგობრის დაბადების დღე, რაც ჩავიცვანდი დაბადების დღეზე, როცა ვიმიგო ჩემს მეგობრთან. და აუცილებლად რაღაც კაბა შევარჩევ. ძალიან მომწონს ეს შაპოსის კაბა. ძალიან ძალამაზია და სადა. ფეხზე წერი ამში. ავარჩეს უამაზესი ურჯი ჟაკუსის კაბა და ჯილ სენდერის ფეხსაცმელი და ვფიქრობ რომ ამ ლუქს ძალიან მოხდება ბოტიკა ვანიტას ის კრემის ფერი ჩანთა შეკრავს ლუქს ეხლა უნდა ავარჩიო საზღვაო ლუქი საზღვაო ვახშამი მეგობრებთან ერთად ვფიქრობ რომ რაღაც უფრო ღია ტონებში ავარჩევ პარსაცმელს ძალამაზია ამ რაღაც გონი დავაბრუნებ. ამას აღარ ფაუჩიდოთ. ის შარვალი. მგონი ძალიან მოხდება ერთმანეთს. ფეხზე ავიღე აუჩიდოთ. ჯერისან. ეს არის ჩემი ლუქი. და აუცილებლად უნდა ავარჩიოთ აქსესუარები და პირველ რიგში ავიღებ აი ამ სეთყელას რომელიც ძალიან მომწონს შელინის უამაზესი და აი ამ პატარა ჟაკოსის თეთრ ჩანთას ეთქმი უნდა რომელიც ძალიან მოხდება საზღვაო ლუქს ლიკუნას ლუქი ლუქისაც თავს ყველაზე კომფორტულად გრძნობ უცხოთა შორის ეს რაღაც ხდება თვალში ძალიან და მინდა რომ ამ ლუქისთვის გამოვიყენო. სანდროს უამაზესი შორტი არის და თან გარედან რაღაც კაბას ავიტებ და ძალიან მომწონს. აი ამ თეთრ რანგს ავიღებ. ეს ხო ქიავარჩიე და ეხლა უნდა ავარჩიო ფეხსაცმელი და აუცილებლად უნდა რომ ეს ბოტიკა ვანიტას უამაზესი მწვანე. ეხლა დამჭი ჩანთა და ჩანთას ავარჩავ ბოტიკა ვანიტას ამ მოდელს რომელიც პირველ ლუქში მქონდა გამოყენებული, მაგრამ მგონია რომ ძალიან კრავს ამ ლუქს და ძალიან უხდება. რაც შეეხება სათვალეს ავიღებ ისე ამ სელინის სათვალეს.
ამ ჩელენჯის ბოლო ლუქი არის საოჯახო დინერი. იკრებებით მთელი შენი ოჯახი დღესასწაულის ასახნიშნავად. იმის მიუხედავად, რომ რაღაცას აღნიშნავთ მე ამ შემთხვევაში, ჩავიცვამდი მაინც რაღაც casual ყოველდღიურ ტანისამოს. და მე მგონი ძალიან კარგი ვარიანტი იქნება ჯინსი ამისთვის. ამას ავიღებ. უნდა ავიღებ ამას. ძალიან მასია. ეხლა ვფიქრობ ფეხსაცმელზე, მაღალქუსლიანი ავიღოთ თუ რამე ძალიან მარტივი და კომფორტული და მე მგონი მოდი ამას ავიღებ და ნახოთ თუ მოხდება ამ ლუქს. ეს არის ჩემი შერჩეული ლუქი საოჯახო აღშმისთვის და რა თქმა უნდა, უნდა ავარჩიო ჩანთა. და ვფიქრობ, რომ აი ეს პატარა პრადას ჩანთა ძალიან უნდა მოგხვდეს, მაგრამ ძალიან კარგია. ჩემილია სათვალეც. გავიწყო. სულ ეს იყო იმედია მოგეწონათ ჩემი არჩეული ლუქები ფაბერისთვის. მადლობა და ნახვამდის.